გესალმებით. ერთ ვიდეოს აუწერე კიდე. ეს dia ხალgazda biçisი კითხვა იყო, ხალgazda მეგობრის კითხვა იყო. რომელი ჯუბიაო? ანუ რატომ არისო, რო ზოგი მარიხوانه იკეთებსო 1 მარცვალსო და ზოგი ნაკლებსო. ზოგი საერთოდ არ იკეთებს. რომელი ეაო და რა ისააქვს რა რომელი ჯობიაო რა? მინდა რა რაღაც ერთი ორი სათყვიეთ, ვინც არიცით მათთვის, შემოგარგებო. აგიხსნათ რომ პირველ რიგში რატომ არის ეს როდრიგში ეზე, მეტომ ხდება რომ ხდება დამტვერვა, დროულად ვერ ახცევთ ყურადღებას, ოდესაც დროულად ვერ მიაქცევ ყურადღებას სცენარს. აი მაგალითისთვის ამახვიებ ახლა, ხო? აი როוריה ეს საგანგებო რაღაცა ვიძიი ой ладар мхрад ახლა ეს რას შემოხედრე? იმიტომ რომ ამ ვიდეოს ატვირთვის დროისათვის უკვე ეს ესე ატვირთული იქნება. ვაი ეს არის თესლიანი ანუ მეორე თესლიერა მას და ისmidd ახლა ხრაჭუნი როგორ ხრაჭუნობს. და მოგნე რა ისაა ხს ამას. ეს შესაძ დაგვიანდება ანუ სცენარი ან მისვლა რა ყურადღების მიქცევა აი ეს პერიოდი როდესაც არის აგვისტოს 10 რიცხვიდან აგვისტოს დასაწყისიდან უკვე განსაკუთრებული ყურადღება ჭირდება აა და რა რა რადგან რომ აი ეს მაშინ ხდება უკვე ამ პერიოდში ხდება ხესის გამოვლენა ანუ დედალია თუ მამალი ძenar. ყველა ნაირმობა შესაძ đô რომ მამალი ძenarა შეიძლება მალი გამოავვლინოთ და შეიძლება მალე შევამწნიოთ, იმიტომ რომ მან ვერ მოასწროს აი ყავლების გახსნა ემიტომ რომ არ მოხდეს შემდეგ სხვა სცენარეები, სხვა დეტალი მცენარეები, რომელიც არის, აი მარტი დამტوير. როდესაც ამას ძროოლად მოასწრებდა ძროოლად, აი ყვირის გაშლამდე, ამას ლიკვიდაციას გაუგეთებდა აი ამ ამალს. მაშინ ნაკლებად საყარაულოა რომ ბევრი თესლი იქნება, ნაიმიდან არ ჩენს. ეს რაც შეიძლება რატომ ხდება? რატომ ხდება აი ეს ბევრი თესლი და რატომ არის ნაკლები თესლი? ვიც ყურადღებას აქცევს და ვინც და ისეთ ყურადღებით ამის მემართ, ის შესაბამისად არემარტება ასეთ რაღაც და ენ ზო და ისეთნაირად ვერ ააქცევს ყურადღებას, რომ ე იმათე მოძვით რა, გუიანდებათ მისულა, ზური ვერაკითხავენ, ზური რაღაცა და ამიტომ ხდება შემდეგ კონსენარის გამამლება, გამამლება როგობა ხდება კონსენარის ამტვერვა, ამტვერვა როსა ხდება, უკვე იკეთებს კონსენარეთესლს. და ეს კარგიათო არა, მეgetვიდრო არ არის ეს კარგი? ეს კარგი ახლა selekcionerები და რა ვიცი, مينს გამრავლება რა ქვია იმას გამრავლებდა ამაზდა რა ვიცი, ჰექტარებზე თუ უშოპდა ამაზდა და რაღაცაო მაშენ კი ბავონ კარგი თუ იცით გენეტიკაპ ცენარის მაგრამ ცენარისგან ადამდურ ეძლი დამწველი კიდე რა ვიცი კარგი მაგრამ თუ გინდა ახლა ერთი ძირი რო გაგდა, ორი ძირი რო გაგდა, ერთი რო გაპეტუდდა და მეორე ძრო აი მეტყველავს და ეზო გადმოყრიდა თესლები დრო გაიჭენება და არაფერულ არა დარჯინილი მეძიგნეთ ადგ인다თ ხო ამიტომ თავი რო თავინარო ავირიდოთ ეს ყურადღება უნდა მივაქციოთ განსაკუთრებით აგვისტოს გასაწესით. იმედია რომ აქედან იწყება უკვე რისკება და შეზამამიზად უკვე ფენ არა ავლენ სქესს და აი ამ სქესის გამოვლენის შედეგია ეს ყველაფერი. არ ვარგა იმით რომ ჯერ ერთი ცოტა არის რა ცოტა ზღウェულო მოსავალს ეს ეგალი არ გამოიყენება მოსაწებად და რაფიშვიერ გამოიყენება მოსავალს თუ დიდი ყუშებს დაუღრეს დაჭმელად და ამ ესეთი ჩიტებს დაუღრეს მე საგენ კაზторе მე ამას დანიშნულება რა ვიცი ახლათობინ მერ ზაღაცას ეფის გამოყანა შეიძლება და მისგან რაღაც სამკურნალო დანიშნულება თუ გინდა მისცეთ კი ბატონო მაგრამ ცოტა სახში გინდა მოხმარებისთვის გინდათ მაშინ არანაერად არ გააცოყვთ ახლათეთ კიკლიანი არ გინდათ ო თავარია მას აიღოს ბევრი რა там залас ара اكو سيتي ара مي اخوارشم قيدريا رو بيوري تسلي كونوديس ايماس وسازززدا ستاولي 우라განი გამוסული يقوس ميדורوي تسلي зала رازوندا წაიყოს აი კალوف გამო დაქვია აი ყოლაფერი მე აქვს აიო თესლს марცვალს ყოლაფერი არა მაგრამ ძალიან დიდი дози даקלება ეს ყოლაფერი აი ეს ყובה აი თავars რაც ჩვენ გვჭირდება აი მას აი გალობებს აკლდება ეს ზალა ართმებს ეს თესლი და აი ამიტომ არვარგა ეს თესლიანი შეנახვას რაც შეეხება როგორ შევარჩიოთ ეს თესლი შეנახადო თესლია უצლებლად რა ვიცი დეევს აიქ ვიდეოები თუ გადახედავთ რა ერთი ვიდეოა და მასთან გაიჟერებით და კიდე გეტყვით რომ აუცილებლად უნდა იყოს თესლი მაგარი მუქიფერის შავი რა ვიცი ყავისფერი ზოგი სპათაყვანერი არო წიფე უნდა იყოს თესლია უצლებლად ну, значит, именно холодом seize-а, он надо давать да, печитанна он надо давать, раз один эти, с жалотой температуры, вот, а здесь температура, бнел отгила с чуулебриват, შეიძლება мисшена, а она и проблема раз. Слушай, я его разминал, да, мэтва? Пожалуйста, დიდი მადლობა.